ადგილობრივი მოქალაქე პრაქტიკულად ვერ ყიდულობს საკუთარ ქვეყანაში უძრავ ქონებას, მთლიანად გარე მყიდველზეა გადატანილი აქცენტი და ჩვენ ვიღებთ მოცემულობას, ჩვენ ვიღებთ ქვეყანას, სადაც სამსახური არ არსებობს, პროდუქციაზე ფასები არის ძალიან ძვირი და პლუს საცხოვრებელ სივრცეს ვერ იყიდი, ვერასოდეს. საშუალო სტატისტიკური მოქალაქე ვერასოდეს ვერ დააგროვებს იმდენ ფულს, რომ საცხოვრებელი რაღაცა სივრცე იყიდოს. ფუნდამენტალურ დონეზე ჩვენთან, სახელმწიფოს ფუნდამენტურ დონეზე არასწორი საბაზისო საწყისებზე დგას. როგორც პოლიტიკურად, ეკონომიკურად, ასევე ცხადია საიმიგრაციო კუთხით. მთელი პრობლემები ახლა ჩვენ რაზეც საუბრობთ, სწორედ ამას უკავშირდება, რომ ფუნდამენტურ დონეზე სახელმწიფო არასწორ საძირკველს ეყრდნობა. და რა გვიკვირს ახლა, ძვირი იქნება, აბა რა იქნება. საფრანგეთში იმიტომ არის უფრო იაფი პროდუქცია, რომ საფრანგეთს ადგილობრივი წარმოება აქვს. ყველაფერი თავისი აქვს. გერმანიაში იმიტომ არის სასურსათო პროდუქტი იაფი, რომ ყველაფერი თავისი აქვს, კაცო. ჩვენ აი სხვაშორის კოვიდის დროს გამოჩნდა კარგად, როგორი მოწყვლადები ვიყავით, როცა სოფლიო დადგა, რო ჩაიკეტა საზღვრები, მაგრამ უკვე მაკეთკენ მიდიოდა ეს პანდემია, რო გაგრძელებულიყო და ის ისტერია, რაც მოაწყვეს, ეგ სხვა საკითხია, მაგრამ უკვე მაკეთკენ მიდიოდა, რომ სასურსათო კრიზისი იქნებოდა სოფლიოში და ვინ იყო მან მოწყვლადი მაგ შემთხვევაში პირველ რიგში ის ქვეყნები, რომელიც თვითონ არიან იმპორტზე დამოკიდებული, ვინც თვითონ აწარმოებს, ცხადია, დარტყმას თვითონაც იღებდა ეკონომიკა და იქაც პრობლემები იქნებოდა, მაგრამ ვისაც საკუთარია, ხო აი როგორც მაგალითად თურქეთია, დიდი მწარმოებლები, სასურსათო პროდუქციის, ან თვითკმარი სახელმწიფოები ბევრად უფრო, ასე ვთქვათ, სუბუქად გადაიტანდნენ მაგ კატასტროფას, ვიდრე ჩვენნაირი ქვეყნები, ან ელემენტარულია, ყველაფერს ყიდულობ, შეგიწყდება, ანუ უბრალოდ ფული რომ მქონდეს, ვერ იყიდი, იმიტომ რომ იმ ქვეყანამ ჩაკეტა კრიზისია მსოფლიოში და შიდა ბაზარს ჭირდება, რასაც აწარმოებს და გეუბნება რომ ვეღარ მოგხიდი. შენ რა შვები ამ დროს? ჩემი პრაქტიკულად მშიერი. და საქართველოს იდგა მაგ საფრთხის წინაშე. და აქ იყო მაგის მოლოდინი, რომ აღარ გაგრძელდა, აღარ მივიდა იქამდე საქმე. თან უყურე ეს არის ჯაჭვური პრობლემა. ეხლა რაც ჩამოვთვალე, ამას კი მე რა ემატება ის, რომ ადგილობრივი მუშა ხელი საზღვარგარეთ მიდის. ანუ შენ თუ ბინას ვერ ყიდულობ, შენ თუ ნორმალურად საკვებს ვერ ყიდულობ, შენ თუ იმდენი შემოსავალი არ აქვს, რომ ნორმალურად იცხოვრო შენს ქვეყანაში და არც სამუშაო არ არის, გამოსავალი რა, ხო არ მოკვდები ახლა, მიდიხარ საზღვარგარეთ. და საზღვარგარეთ, როდესაც მუშა ხელი მიდის, აი პოლონეთში მიდიან, ხო? მასიურად ჩვენი მოქალაქეები ჩეხეთში, გერმანიაში. იქ ჩვენი მოქალაქეები სად არიან დასაქმებულები? აი სად საქმდებიან? სოფლის მეურნეობის დარგში და ინდუსტრიულ დარგებში. ქარხნებში მუშაობენ, მშენებლობებში და სოფლის მეურნეობის მცირე ნაწილი არის მომსახურებაში. ეს კი, მაგრამ ძირითადად მიდიან ეგეთ დარგებში. ძირითადად. ანუ ძალიან მიკვირს ხოლმე, აი თუ შესაძლებელია მაგალითად გერმანიაში, რომელიც ჩვენზე არის განუზომლად უფრო რთულ გეოგრაფიულ არეალში, ანუ კლიმატის თვალსაზრისით. ბევრად უფრო მკაცრი კლიმატია, ხო, გერმანიაში ვიდრე საქართველოს, ბევრად უფრო ჩრდილოეთ სახელმწიფო. თუ შესაძლებელია მაგალითად აგრარული სექტორი იყოს უმაღლეს დონეზე განვითარებული ჰოლანდიაში. მე უფრო თულს ვიტყვი ისრაელი. არა, ისრაელის სამხრეთია მაინც, მაგრამ კი ბატონო, ისრაელსაც შევეხები. სამხრეთია, მაგრამ უდაბნოა. კი ბატონო, ისრაელსაც შევეხები. მოდი ჩრდილოეთით დავიწყოთ, სადაც ჩვენი მოქალაქეები მიდიან და თავისი თვალით ხედავენ ამ ყველაფერს. ანუ თუ შესაძლებელია მაგალითად აგრარული სექტორი განვითარდეს უმაღლეს დონეზე, ერთ-ერთი მთავარი მოწინავე ქვეყანა აგრარულ სექტორში ჰოლანდია. ქვეყანა, რომელიც ტერიტორიულად ჩვენზე პატარაა, ზღვას ებრძვის, იმიტომ რომ ზღვას მიაქვს ხოლმე ჰოლანდია. ეგეთი სახელმწიფოა და ძალიან მკაცრ კლიმატურ პირობებში ჩვენზე განუზომლად ჩრდილოეთ პარალელზე. მან თუ შესაძლებელია ეგეთ სექტორებში დასაქმდეს შენი მოქალაქე. საქართველოში რატო არ არის შესაძლებელი, მითხარ. მით უმეტეს იმ ვითარებაში, როდესაც ეს ყველაფერი ჩვენ გვქონდა. მესმის, რომ საბჭოთა კავშირი, არ იყო ეხლა იდეალური წარმონაქმნი ჩვენთვის და გვერჩივნა, რომ დამოუკიდებლები ყოფილიყავით და კიდე მივიღეთ კიდევაც დამოუკიდებლობა და ეს ყველაფერი გასაგებია, მაგრამ ის ბაზა
რომელიც მაშინ მქონდა. ის ინდუსტრიული საბაზისო მოცემულობა, რომელიც შემოგვჭა ხელში, რომ გავანიავეთ ტექნოლოგიები დავკარგეთ. საერთოდ რაღაც გეგონება ერთი ცივილიზაცია იყო და მეორე ცივილიზაცია დაბალ საფეხურზე მყოფ ცივილიზაციურ მოცემულობაში აღმოჩნდით. ეხლა არავინ არ ჩამთვალოს რომ მე რაღაცას ვაღმერთებ და რაღაც ნოსტალგიებით ვარ შეპყრობილი, მე როგორ იქნები ნოსტალგიით შეპყრობილი, არ მიცხოვრია საბჭოთა კავშირში 90-იანებში დავიბადე. მაგრამ მე ვაფასებ უბრალოდ ობიექტურად ვაფასებ. ანუ საქართველოს საბჭოთა რესპუბლიკა აწარმოებდა თვითმფრინავებს, სამხედრო თვითმფრინავებს. ფილავი ამშენი იყო აგერ. ელმავლებს ვაკეთებდით, გემებს ვაშენებდით. წარმოიდგინე შენ, რა დონის რთული ტექნოლოგიებზეა საუბარი. იმ დროინდელი თანამედროვე იყო იმ მოცემულობაში. ქარხნე მანქანებს ვაშენებდით, სატვირთო მანქანებს ვაშენებდით. აგრარულ დარგზე საერთოდ საუბარი ზედმეტია. თელ საბჭოთა კავშირს ვამარაგებდით. ციტრუსით, ჩაით. ანუ შესაძლებელი ყოფილა, მე საითკენ მიმყავს ეს ლაპარაკი. ანუ მაგაზე გეტყვი რომ დიდი, ასე ვთქვათ, იმპერიის სახელმწიფოს ეკონომიკის ნაწილი ვიყავით და არა, მომისმინე, საბჭოთა კავშირი თავისი ტერიტორიული მოცემულობით იყო დედამიწის 1/6. მაინც და მაინც საქართველოში რატომ აღმოჩნდა ეს დარგები? ანუ შესაძლებელი იყო, კამჩატკაზე იყო შესაძლებელი და რუსებმა მაინც და მაინც საქართველოში გადაწყვიტეს, იმიტომ რომ იდეალური გარემო იყო, კაცო, ის სულელები კი არ იყვნენ, დათვლა იმათაც იცოდნენ. სადაც ხელსაყრელი გეოგრაფიული მოცემულობა იყო და ხელსაყრელი პირობა, სადაც რენტაბელური იყო, იქ გააკეთეს. იმაზე რაღაცა მურმანსკში კი არ გაუკეთებია და არხანგელში. ხო, სადაც ხელსაყრელი მდგომარეობა, სადაც ჩაი მოდიოდა, იქ გააშენეს ჩაი, სადაც ციტრუსი ისედაც მოდიოდა, იქ გააშენეს ციტრუსის დარგი. სადაც ზღვა იყო, იქ პორტი აშენდა. სადაც მდინარე იყო სწრაფი და უხვი წყლით, იქ გესი აშენდა. ამიტომ მე იმას ვამბობ, რომ ამ ყველაფრის პოტენციალი ჩვენს ქვეყანას გააჩნია, კაცო. როდესაც ზოგიერთი ტვინარეული ამბობს, რომ საქართველოში შეუძლებელია ინდუსტრია განვითარდეს, საქართველოში შეუძლებელია სოფლის მეურნეობა აღორძინდეს, იყო, კაცო, ეს ყველაფერი. და ჩვენზე ბევრად უფრო არარენტაბელურ მაგ თვალსაზრისით სახელმწიფოებში დღემდე არის. ჩინეთი უდაბნოებს აშრობს, კაცო, აშრობს კი არა, ამწვანებს, რომ იქ მერე სოფლის მეურნეობის ის გააშენოს პროდუქცია. ისრაელიც იგივეს აკეთებს. ხელოვნურად რწყავს უდაბნოს. ტექნოლოგიებს იყენებს. აქ გამოცხადდა, რომ სოფლის მეურნეობა არ არის რენტაბელურიო. ანუ სოფლის მეურნეობაში ფული ჩადება, ფული წყალში გადაყრა არისო და რა ვიცი ხა ისრაელმა თუ არ იცის ფული რაში ჩადოს და ესე იგი წყალში ყრიან ისინი მაშინ ხა ჩინეთი უდაბნოს რო ამწვანებს ჩინელებმა არიციან ფული რაში გამოიყენონ და თურმე წყალში ყრიან და ბენდუქიძე მიწოდა თუ მე მგონია რომ უბრალოდ ამ ხალხს არაფრის გაკეთება არ უნდა ამ ხალხს ეს პოლიტიკური და ეკონომიკური ფორმაცია აქვთ მორგებული საკუთარ კომერციულ ინტერესებს და რას ქვია მორგებული? მაგალითად ვიღაცა არის რაღაცის შემომტანი. მსხვილი მონოპოლისტი ბაზარზე. თუ ადგილობრივი წარმოება შეიქმნა და რამოდენიმე ბიზნესმენმა, ამ მრავალმა, ასე ვთქვათ, საქართველოს მოქალაქემ იმ ინდუსტრიაში ნიშნულობა არ აქვს ეს წამლის ინდუსტრია იქნება თუ რძის პროდუქციის თუ ნებისმიერი სახის პროდუქტის. თუ იმ მონოპოლისტურ დარგში შევიდა ადგილობრივი წარმოება, დეცენტრალიზაცია მოხდა, ხო? რაღაცა მსხვილი სხვადასხვა ის შეიქმნა. ეს ხალხი კარგავს ლუკმას. ანუ ძალიან კომფორტულია და ძალიან მარტივია შენ, როდესაც არაფერი არ არის ქვეყანაში. შენ თვითონ რაღაცა შემოიტანო, თან ცხადია, სამთავრობო ძალით, ანუ ხელისუფლებასთან აფილიაციით და ხელისუფლებასთან ასოცირებით და მერე ძალიან სწრაფად იშოვო მილიონები. მთელი ჩვენი პოლიტიკური ელიტა არის დაკავებული ამ ძალიან დილეტანტური, ძალიან
როგორ ვთქვათ, აი ძალიან მარტივი პრიმიტიული და საქმიანობით. აი იგივე აი მანქანების რეექსპორტს რო შევეხოთ. მან ჩანს ძალიან კარგად. ანუ იყო რაღაცა მეტნაკლებად თავისით დარეგულირებული ცალკე ინდუსტრია მანქანების, ამ მანქანების რეექსპორტის ინდუსტრია ევროპიდან, აზიის სახელმწიფოებიდან, ამერიკიდან საქართველოში შემოყავდათ ეს მანქანები, ისიც ჩვენი გეოგრაფიული მდებარეობიდან გამომდინარე, იმიტომ რომ ჩვენი მეზობლებისთვის რეგიონში და ცენტრალური აზიის და რუსეთის ამ სახელმწიფოებისთვის, ნუ საქართველო არის ერთ-ერთი კარიბჭე ამ კუთხით, ხო? პორტში მანქანა ჩამოდის, აქ ხდება მანქანების შეკეთება, მერე რუსთავის ბაზარზე დილერები, ვინც ამ თემით არიან დაკავებული, მერე ამ მანქანებს ყიდნენ ამ სახელმწიფოების მოქალაქეებს. ანუ მთელი რეალურად ინდუსტრია იყო აწყობილი, რომელშიც იყო დასაქმებული ათეულობით ათასი ადამიანი. არა მარტო ვინც უშუალოდ მანქანები ვისაც ჩამოყავს, შემკეთებელი, რა ვიცი, მრეცხავი, ანუ გამყიდველი, ყველა ამ რაც მანქანების ნაწილების დარგში და ასე შემდეგ. ანუ უამრავი ჩვენი მოქალაქე იყო დასაქმებული ამ დარგში. ხელისუფლებამ რა გააკეთა? გადაკეტა. საერთოდ მოსპო ეს დარგი არანორმალურად მოუმატა ტარიფებს ფასი, ანუ შენ უბრალოდ არ გიღირს მანქანის ჩამოყვანა. რაღაც 5ჯერ თუ 10ჯერ გააძვირეს გამბაჟების ფასი და მოსპეს საერთოდ ეს დარგი. სამაგიეროდ თვითონ მოაჯდებიან ახლა. შემოიყვანენ რაღაცა, ოფიციალური შემომტანი ვიღაცა გაჩნდება. ყველაფერში ეგრეა. აი, რაც ხდება სხვა დარგებში.